ჩვენ დამსაქმებლებთან ერთად ვმუშაობთ ეგრეთ წოდებული სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომის დანერგვაში. ანუ პროფესიული განათლების სტუდენტები მიიღებენ ცოდნას პარალელურ რეჟიმში, როგორც პროფესიულ სასწავლებელში, ასევე კომპანიაში, რეალურ სამუშაო გარემოში, რაც უზრუნველყოფს მათთვის უკეთესი პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებას, რომელიც სწორედ დამსაქმებელს ჭირდება. განათლების სამინისტროსთან ერთად გეგმავთ, რომ პროფესიული სასწავლებლების კურს დამთავრებულები მივიღოთ პრაქტიკულ სამუშაოებზე, პრაქტიკები გავატაროთ შემდგომი დასაქმების პერსპექტივით. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში სპეციალიზირებული სასწავლებლების კურსდამთავრებულები ძალიან დეფიციტში არიან და ჩვენთვისაც შესაბამისად, როგორც დამსაქმებლისთვისაც ძალიან დიდი ინტერესს წარმოადგენს ამ, ასე ვთქვათ, პროექტის განვითარება.